დიანა აქ თითქმის სამზადისი არის უკვე დასრულებული 15 საათზე შემოსასვლელში უკვე დასრულდება ყრილობის დელეგატების რეგისტრაცია დელეგატთა დიდი ნაწილი უკვე იმყოფება კლუბის დარბაზში სადაც ამ დროისთვის უკვე ჟურნალისტების შესვლა არის აკრძალული მთაწმინდის პარკში დილიდან უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები არის მიღებული რადგან დღეს ქართული ოცნების მეხუთე ყრილობაზე ელოდებიან როგორც აღმასრულებელი ისე საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს და ასევე დიპლომატიური კორპუსის წევრებს რაც შეეხება მედიის მუშაობას სწორედ უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე მედიას მუშაობა ანდერულის მიმდებარე ტერიტორიაზე აქვს შეზღუდული. თქვენ ხედავთ ახლა ჟურნალისტებს, რომლებიც ელოდებიან ქართული ოცნების ლიდერებს. აქ უკვე მოვიდა კახი კალაძე და ირაკლი კობახიძე, თუმცა ისინი დარბაზში შევიდნენ ისე, რომ მედიისთვის კომენტარი არ გაუკეთებიათ. მათ განაცხადეს, რომ მხოლოდ ყრილობის დასრულების შემდეგ და ყრილობაზე გამოცხადებული შესვენებისას ექნებათ საშუალება ჟურნალისტებს, რომ გაესაუბრონ ქართული ოცნების ლიდერებს. აქ არის მოწყობილი ასევე მედია ცენტრი, სადაც ჟურნალისტები მუშაობენ. სადგილია საიდანაც თქვენ ისევე შეგეძლებათ ყრილობისთვის თვალყურის დევნება როგორც ჩვენ ტელეეკრანებიდან. ანუ თქვენს ფაქტობრივად ვერ იქნებით. არა, ჩვენ გაჩვენებთ ახლა ადგილს საიდანაც შეგვეძლება. არა, ახლა გაჩვენებთ სწორედ ამ ადგილს. ჟურნალისტები ცნობილია, რომ დარბაზში არ იქნებიან ყრილობაზე, თუმცა აქ მოწყობილია სპეციალური სივრცე. თქვენ ახლა ხედავთ თვალ ოპერატორს, გაჩვენოთ მონიტორს, სადაც ჟურნალისტებს უკვე ექნებათ საშუალება, რომ თვალი მიადევნონ დარბაზში მიმდინარე გამოსვლებს. მთავარი მოლოდინი, რა თქმა უნდა, აქ არის თუ რა სიტყვის პარტიის მომავალი თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნების ლიდერები და წარმომადგენლები, რომლებიც აქ მოდიან, აცხადებენ, რომ მათთვის უცნობია თუ კონკრეტულად რა ზე ისაუბრებს ბიძინა ივანიშვილი, თუმცა ისინი ამბობენ, რომ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ამ პარტიის დაფუძნების შემდეგ, რადგან ბიძინა ივანიშვილი პარტიას უბრუნდება, როგორც არა საპატიო თავმჯდომარე, არამედ ის ხდება უკვე პარტიის თავმჯდომარე და იწყებს ახალ სუნთქვას ქართული ოცნებისთვის, რომელიც, როგორც აქ ყოფილი ადამიანები ამბობენ, ძალიან მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს და დადებით ეფექტს ქვეყნის განვითარებაზე. ისეთ ადგილას მოძრაობთ, სადაც პრინციპში შეგეძლებათ ლიდერების ჩაწერა იმათი მაინც, ვინც სიგარეტს ეწევა და მოსაწევად აივანზე გამოვა. ივანიშვილი არ არის წერელი. სპიკერები, როგორც ცნობილია, გამოვლენ შესვენებისას გამოვლენ ჟურნალისტებთან და ისინი გააკეთებენ კომენტარებს და შეფასებებს იმ განცხადებებზე, რომელიც გაკეთდება პარტიის მეხუთე ყრილობაზე. მათთვის გამოყოფილია სპეციალური ზონა, სადაც შეიძლება სტუმრების ჩაწერა, იმის მიღმა უკვე ჟურნალისტებს გადაადგილება აქვთ აკრძალული. ასეთი არის სიტუაცია ამ დროისთვის და როგორც გითხარით, უკვე 15 საათზე დასრულდება რეგისტრაცია დელეგატების და შემდეგ უკვე დაიწყება 16 საათიდან ყრილობის ოფიციალური. ლევან, ჩვენ ვთქვით, რომ სამი გამოსვლა იგეგმება. თქვენ ხომ არ გაქვთ განსხვავებული ინფორმაცია? ჩვენი ინფორმაციით კვირიკაშვილი, კალაძე, ივანიშვილი, ასეთია გამომსვლელთა ჩამონათვალი. ჩვენც ასეთი ინფორმაცია გვაქვს, რომ გიორგი კვირიკაშვილი, კახი კალაძე და ბიძინა ივანიშვილი მიმართავენ ყრილობის დელეგატებს, თუმცა შესაძლოა აქ მოსულ ადამიანებს მიმართოს პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემაც, თუმცა ეს ჯერჯერობით ჟურნალისტებისთვის ზუსტი ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს. ლევან, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდები, თუ თქვენ შეძლებთ რომელიმე ეს ვთქვათ ლიდერის კომენტარის მოპოვებას, ვიდრე დაიწყება ყრილობა. მანამდე ჩვენ ამ პარტიის ერთ-ერთი ეს ვთქვათ ღვაწლმოსილი და წევრი გია ვოლსკი ჩაგვერთვება. მანამდე რადიო თავისუფლება ავრცელებს კადრებს. აქცია იმართება მთაწმინდის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენთვის უცნობია, ჯერ აერთად მივადევნოთ თვალყური პოლიციაც ცდილობს მათ გაყვანას.